შენ შეიძლება არა, მაგრამ ბავშვებს ქუთაისში ოცნებების ჯერათ. ეს ქუთაისია. 4000-მდე სოციალურად დაუცველი ბავშვი სწორედ ამ ქალაქში ცხოვრობს. მათ აკლიათ სივრცე, სადაც თავისუფლად შეძლებენ აზროვნებას, თამაშს, გართობას და განვითარებას. ჩვენ კი ის ადამიანები ვართ, ვისაც გვჯერა, რომ ამის შეცვლა შეგვიძლია. ჩვენ ახალგაზრდებს, მოხალისეებს სურთ რიგნოგთან ერთად ისეთი საგანმანათლებლო პროგრამა განვახორციელოთ, სადაც ბავშვები შეძლებენ გამოიმუშაონ სხვადასხვა კომპეტენციები, იწოვონ კრეატიული და კრიტიკული აზროვნება და დაიწყონ საკუთარი თავის გამოხატვა მხარდამჭერ და უსაფრთხო გარემოში. ეს პროგრამა იყენებს ახალგაზრდული საქმიანობისა და არაფორმალური განათლების მიდგომებს და იგი გამოცდილებაზე დაფუძნებული სწავლების მეთოდოლოგიით ფოკუსირებულია ახალგაზრდებმა მიიღონ განვითარების შესაძლებლობები. პროგრამაში პროფესიონალ მასწავლებლებთან ერთად იმუშავებენ მოხალისეები და ახალგაზრდული მუშაკები, რომლებიც იძროვებენ მათი სოციალური უნარების და პერსონალური კომპეტენციების განვითარებას. შენ შეგიძლია გახდე იმ ცვლილების ნაწილი, რომელიც ახლა ქუთაისელ ბავშვებს ძალიან სჭირდება. გადმორიცხე თუნდაც 1 ლარი ორბელიანი მეტის პლატფორმაზე და დაიწყე ცვლილება შენით.